საღამო მშვიდობის ყველას, მოვედი ჩემო ძვირფასებო. აბა როგორ ხართ? 10 წუთია ვცდილობ შემოსვლას და ძლივს შემოვედი, როდის გამაგდებს არ ვიცი. აბა როგორ ხართ? ზუსტად 10 წუთია ველოდები მეგობრებო, როდის ძლივს შემოვალ. აი ძლივს გამიხსნა. ეკრანი TikTok-მა. საღამო მშვიდობისა, როგორ ხართ? მეგობრებო, ვერ ვიყავი ეს დღეები კარგად, ამიტომ დავაგვიანე თქვენთან, მაგრამ რა ვქნა, სხვა გზა არ მქონდა, ძალიან შეუძლოდ გახდით. გაიხარეთ. ურმეს მადლობა ყველას, ჩემო ძვირფასებო. მართლაც შეუძლოდ ვიყავი, ამიტომ ვერ შემოვედი. სისხლძარღვების პრობლემა მაქვს, მეგობრებო, ამიტომ ეს დღეები რაღაც ვერ ვარ. ძალიან მაწუხებს. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა ყველას, ჩემო ძვირფასებო. ამ საღამოს ძალიან ბევრი წამლები მაქვს მიღებული, ამიტომ მოვედი თქვენთან. ძალიან ბევრი წამლები მაქვს დალეული, ოღონ მართლა. გაიხარეთ, ვერ აფრით. ამ დღეებში, როდესაც გარეთ გავალ, უნდა ჩავეწერო ექიმთან. დანარჩენები არ ვიცი რას მეტყვის, მაგრამ სერიოზულად მაქვს პრობლემა. აუცილებლად. სათმცალია რამესთვის. ხა, არაფრისთვის არ მცალია ცუდისთვის, მეგობრებო. არაფრისთვის არ მცალია. უნდა ვიყოთ მაგრად. ხა. სანამ დასტებს მოვამზადებ. გაიხარეთ. უღრმესი მადლობა. არა, უღრმესი მადლობა, მეგობრებო. უღრმესი მადლობა. 4 შაბათ უნდა წავიდე ექიმთან და ჩავეწერო, ვნახოთ რა გამომივა. იმედია ოპერაციას არ მეტყვიან. იმედი მაქვს ოპერაციას არ მეტყვიან, მეგობრებო. არ ვიცი. ესე მინდა დასტები გამოვაჩინო. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, დავიწყებ ახლა თქვენი დახასიათებით. მოეწყვეთ, განეწყვეთ, არა, როგორ ვამბობ, დასხედით, მოეწყვეთ, განეწყვეთ. არაფერზე არ ინერვიულოთ, არაფერზე არ იდარდოთ. ხო და მე დავიწყებ აქედან თქვენი დახასიათებით, თუ რა ენერგიებში ხართ ეს დღეებია. ძალიან მაინტერესებს, მეგობრებო. ძალიან მაინტერესებს. ამ წუთას არ ამიშავს ანა მარია. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა ყველას. დავიწყოთ, მეგობრებო, თქვენ ხო იცით, მე არავის არ ველოდები, ვინც მოვა, მივიღებთ. უბრალოდ დასტებს თქვენთან ერთად, იმიტომ ვამზადებ, რომ ენერგიას კარგად კითხულობს, ასე რომ დავიწყოთ. მე მაინტერესებს ახლა, ვინ ხართ თქვენ ჯერ? ვინ ხართ ჯერ თქვენ? ესე იგი, სად წავიღო? აი, აქ დავდოთ. თქვენი ენერგიები მაინტერესებს, ვინ ხართ თქვენ? აი, თქვენი ენერგიები, ვინ ხართ თქვენ? თქვენ ხართ ყველანაირად სამართლიანი ადამიანები, მეგობრობაში, მეზობლობაში, დედმამიშვილობაში, ურთიერთობაში, საამხანაგოში, აი ირგვლივ თუ კი სადმე შედიხართ, თქვენ ხართ ძალიან სამართლიანები, ძალიან იმედიანები და ძალიან სანდო ადამიანები.
აი ესეთი ადამიანები მიყურებთ. ერთი სიტყვით და ორი გაგებით რო იტყვიან. აი სამართლიანები კიდევ. როგორები ხართ, მიხართ თქვენ? ხა. თქვენ ხართ ძალიან აი იცით როგორი ადამიანები ხართ კიდე აი შეგიძლიათ რისკზე წასვლა. ყველაფერი შეგიძლიათ გააკეთოთ. ახტეთ, დაახტეთ, გადაახტეთ, გადმოხტეთ. აი აფრინდეთ, აი არ ვიცი რა ვთქვა, ყველაფერს, აი ძალიან მამაცები ხართ, ძალიან ძლიერები ხართ. აი შეგიძლიათ ადამიანები ისეთ ხასიათზე მოიყვანოთ, რომ აი ფრთები გაშალოს, რო იტყვიან. ხო. და აი თქვენ ყველაფერს გააკეთებთ ყოველთვის. კიდევ როგორები ხართ თქვენ? კი, აი ყველანაირად იღონებთ, ყველანაირად ხელს გაუწვდით ადამიანებს. აი სასწაულები მყებხართ მოკლედ. და ყველაფრის მიღწევა შეგიძლიათ. ძალიან შორს მიჭვრეტელები ხართ მეგობრებო. თქვენ თუ კი მოინდომებთ და თქვენ თუ კი აი ხელს აი როგორ ვთქვა, ხო, აი თქვენი მონდომება, თქვენ თუ კი გსურთ და თქვენ მოინდომებთ, რასაც ხელს მოკიდებთ, ყველაფერი გამოგდით. თუ კი ეცდებით. კიდევ როგორი ადამიანები მიყურებთ? აი სასწაულები ხართ მოკლედ, თქვენი ენერგია. თქვენი ენერგია. ხო, თქვენ შეგიძლიათ ამ წუთასვე ადამიანს შეუსრულოთ რაღაც სურვილები. შეგიძლიათ აუჩქარებლათაც, აი გააჩნია საქმეს როგორ ჭირდება, იმის და მიხედვით. მორიელს გაუგზავნე, მოვიდა. ხო, მოკლედ ყველანაირად შეგიძლიათ ადამიანს აუწყოთ, ხელით, ფეხით, შეუწყოთ, მოემსახუროთ. აი ადამიანს შეგიძლიათ კიდევ პაჩინენი, აი ხო რა, იცით როგორ თავდახრილი ოღონდ თუ კი იმსახურებს ადამიანი და თუ კი თქვენსავით ერთგულია, ხო? აი ყველაფერს გააკეთებთ მის გამო, მეგობრებო. თქვენ ყველაფერს გააკეთებთ აი იმ ადამიანის გამო, ვინც მიგიღებთ ისეთ ზუსტად როგორიც ხართ. მოდი ასე ვიტყვი. ხო. ნახეთ კიდევ ქვემოდან რა კარტია. აი თქვენ კიდევ გამოჩნდებით სასურველ დროს, სასურველ სიტუაციაში. აი როდესაც ჭირდება ადამიანს, ყოველთვის გვერდში ხართ. აი მორიელი მოვიდა ზუსტად. აი ესეთია მორიელი მეგობრებო. აი გეფიცებით. მთელი დღე საუბრობთ. აი როგორც მეგობრები, მთელი დღე საუბრობთ. დილას ყავას ერთად ვსვამთ. საღამოსაც ერთად ვართ, მეგობრებო. მან ძილზე არ აქვს მნიშვნელობა, არ ვიცნობ ადამიანს. პირადად, მაგრამ ესე გავიცანი, ლაივით. კი. აი მეგობრებო, ასია კი. საჭირო დროს ყოველთვის ახერხებთ ადამიანების გვერდში დგომას. აი ზუსტად. ხო, კიდევ როგორები ხართ თქვენ? აი როგორი ადამიანები მიყურებს? აი როგორი ადამიანები მიყურებთ? ეცეცეთ მეგობრებო. ხო, აი ნახეთ. იმედიანები. აი თუ კი ადამიანს რაღაც უარყოფითი აქვს, თუ კი უარყოფა აქვს, თუ კი ადამიანსაც თუნდაც აი ცეცხლი ეკიდებოდეს, რაღაც ცუდი განწყობა კონდეს, რაღაც ვერ იყოს. ხო, აი რაღაცნაირად ქვეყანა თავზე ექცეოდეს. აი თქვენ ყოველთვის ესე დედაშვილურად, დედმამიშვილურად, მეგობრულად, ნათესაურად არ ვიცი როგორც გინდათ ისე დაარქვით, ძალიან საიმედოდ ხართ მის გვერდით. აი ესეთი ადამიანები ხართ მეგობრებო. ხო, ყოველთვის კარგი განწყობით კიდევ. ახლა მაინტერესებს თქვენი სიტუაცია ამ დროს. აი ახლა და ამ წუთას რა ხდება თქვენთან, თქვენი ენერგიები. თქვენი ენერგიები მეგობრებო. თქვენი ენერგიები რა ხდება თქვენთან? ძალიან ბევრი მითქმა დადის თქვენზე რო იტყვიან, თქვენზე, მაპატიეთ ამის ამ გამოთქმისთვის, მაგრამ თქვენ შესახებ. მოდი ასე ვიტყოდი. თქვენს შესახებ ძალიან ბევრს ჭორაობენ. ზოგი რაღაცას წერს, შეიძლება ინტერნეტში ჭორაობენ, კომენტარებში წერენ მეგობრებო რაღაცას აუცილებლად. ხო, მაგრამ ნახეთ, ეს არის თქვენი мотиваცია, ეს უფრო მეტ ენერგიას გაძლევთ, ეს უფრო მეტ ძალას გაძლევთ. ეს უფრო მეტად გწევთ წინ. აი რაც არ გკლავს, ის გვაძლიერებს, რო იტყვიან, ხო, აი ზუსტად მანდ ვართ. კიდევ არის ისეთი მომენტი, რომ
აი მაგალითად თუ კი ადამიანი თქვენი შესახებ ძალიან ბევრს საუბრობენ ადამიანები, ეს არის თქვენი პლუსი, აი ანუ პრესტიჟულები ხართ რო იტყვიან, ჩემო ძვირფასება. ხო, აი ზუსტადაც რატომაც არა. ხო, როდესაც ბევრს საუბრობენ ჩვენზე, ესე იგი ჩვენ წინ ვართ. იმათზე წინ ვართ, ვინც გჭორავს. ხო, ჩვენ ვართ სასაუბრო თემა ადამიანებში, აი ეს ხართ თქვენ. კიდევ თქვენი ენერგიები მაინტერესებს. შეიძლება ამ დროსაც უკვე ძალიან ბევრს ჭორაობდნენ თქვენზე. ჭორაობენ უпроსწორად. რაღაცას განხილვა მიდის თქვენი მეგობრება. ხო. თქვენ საწინააღმდეგოდ საუბრობენ სხვათა შორის. არ გეგონოთ რომ კარგ საუბრობენ პირიქით. პირიქით ჩემო ძვირფასება. აი ყველას უკვირს ეხლა თქვენ შეიძლება უფრო იცი როგორია თქვენი ენერგიები ერთი წამით მეგობრებო, ერთი წამით. ესე იგი ხო, ნახეთ, უფრო მოძლიერდით, უფრო აი უფრო მარჯვეთ ხართ ეხლა. თითქოს ამ დრომ თქვენ რაღაც ისეთი შეგძინათ, რომ ფეხზე დადექით და ეხლა ეს ხალხს უკვირს თუ როგორ დგახართ ფეხზე, როგორ აკეთებთ ამ ყველაფერს, როგორ შეგიძლიათ ამდენი, როგორ ინდომებთ ამდენს, როგორ ყოველთვის ეხმარებით სხვას და ამის დრო გაქვთ, ამის შესაძლებლობა გაქვთ. ამის ჯანმრთელობა გაქვთ, აი ხო, ხვდებით ხო, რასაც გულისხმობ. ხო და თქვენ საწინააღმდეგოდ ჭორავენ ახლა მეგობრებო. ხო. ჯანმრთელობა გაქვთ, აი ხო, ხვდებით ხო, რასაც გულისხმობ. ხო და თქვენ საწინააღმდეგოდ ჭორავენ ახლა მეგობრებო. ხო. ამ ჭორავობამ თვალი იცის. დაეწყო კრუნჩხვევი ჩვენს სოციქსელს, ასე რომ არაუშავს, კარგახანი არ უქნია და ნუ გასაკვირიც იყო. ამიტომ ხო მეგობრებო, ესეთია თქვენს ირგვლივ მithქმა მოთქმა, თქვენს და საპირისპიროდ ქცევები ადამიანების, რომლებიც ძალიან ჭორავენ თქვენზე, ხო. ხო. ძალიან, აი ამასაც ნახეთ ეს მეგობრებო უბრალოდ. ეს ხო ჭორავანი ღბიანი ადამიანები და აი განხილვაა თქვენი სუჟდენი, სრავნენი, თქვენს სიტუაციას, თქვენს ცხოვრებას, თქვენს ყველაფერს განიხილავენ ადამიანები. კი. ძალიანაც კარგი. არა უშავს მეგობრებო, მიუშვით. კიდევ ნახოთ, თქვენი ენერგიები ძალიან მომწონს. ხო, კიდევ თქვენი ენერგიები. თქვენი ენერგიები ეხლანდელი არის მეგობრებო თითქოს შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით სადმე დაბრუნდით ამჟამად, ან დაბრუნებაზე ფიქრობთ, ან წარსულში თითქოს რაღაცაებს იხსენებთ, ხო ვინ რას და ვინ რას მეგობრებო. კიდევ ან წარსულში დაბრუნება გინდათ, ან სადმე შორს ხართ ოჯახის წევრებიდან და თითქოს და სახლში დაბრუნება გინდათ, აი რაღაც მსგავსი, ხო ვინ როგორ მოერგეთ თქვენს სიტუაციას. ხა, აი კიდევ ეცადეთ ერთი წუთით მეგობრებო. ხო, ნახეთ, წარსულში რაღაც დატოვეთ. ხო, ხა გეტყვით, წარსულში რაღაც დატოვეთ, რაც ერთ დროს შეიძლება ძალიან ხიბლავდათ და თქვენში აღვიძებდა რაღაცის ნაპერწკალს, სხივს, იმედს გაძლევდათ, მაგრამ ეს დამთავრდა, რაღაც დამთავრდა და დამთავრდა უკვე დიდი ხნით. ანუ წარსულში დატოვეთ რაღაც მეგობრებო. დამთავრდა. რაღაც ეტაპი თქვენს წარსულში დარჩა უკვე. всё, თან ეს არის უკვე დიდი ხნით. კი. დიდი ხნით მეგობრებო, რაღაც დატოვეთ უკან. კიდევ. თან თავდაჯერებულად დატოვეთ, უკან აღარ იხედებით მეგობრებო. არა, უკან აღარ იხედებით. ხო, კიდევ რა მეგობრებო, კიდევ. თქვენი ენერგიები ძალიან საინტერესოდ საუბრობთ, ეხლა ეს ორი დღეა არ გვისაუბრია. ხა, კიდევ მეგობრებო. ხო, ეხლა უყურეთ რა ხდება. ბატონო. ხა, დარჩა უკან წარსულში დარჩა თქვენი ტკივილები. ეხლა შეიძლება იყოთ და უბრალოდ იხსენებდეთ თუ რამდენი ტანჯვა და წამება გაქვთ გავლილი, ამ ყველაფერს ეხლა აანალიზებთ და ნახეთ რა ხდება. ტრანსფორმაციაში ხართ მეგობრებო. აი ეხლა ხართ ტრანსფორმაციაში. ეხლა თუ ვერ ხვდებით
რა ხდება თქვენს ცხოვრებაში, ან რა სიტუაციაში ხართ, ან საით მიდიხართ, აქ ხართ, რაღაცა მიდიხართ, მაგრამ გზას ვერ ხედავთ, ანუ სინათლისკენ მიდიხართ, მეგობრებო, მაგრამ ვერ ხედავთ, ხო? აი ეს ყველაფერი იცოდეთ რომ თქვენ გადასული ხართ ეხლა ტრანსფორმაციაში და შედიხართ დიდ სინათლეში, ჩემო ძვირფასებო, რომელსაც ნახეთ ქვემოდან რა კარტია დიდი ხანია ელოდებით. ეს იყო თქვენი პერსპექტივა, რომელსაც ახლო წარსულში ხედავდით, მეგობრებო, რომელიც თქვენთვის გაურკვეველია, რომელსაც ჯერ არ იცით, საით მიყავხართ, მაგრამ მაინც მიდიხართ და შესული ხართ უკვე ამ ტრანსფორმაციაში. ამიტომ გეუბნებით, რომ თუ კი ნამდვილად ამ სიტუაციაში ხართ ეხლა გაურკვევლობაში, ზოგადად შეიძლება ვერ გაგირკვევიათ, რაც მოხდა, რატომ მოხდა, ან როგორ მოხდა, ან რა იყო ამის მიზეზი და ზოგადად ხო რა, ხვდებით ხო? იცოდეთ რომ ეს ყველაფერი თქვენ უნდა გაგევლოთ, ეს ყველაფერი უნდა გაგეთავისებინათ, ამ ყველაფერზე უნდა გეფიქრათ, უნდა გემსჯელათ თქვენს გონებაში, უნდა გაგეშიფრათ ზოგადად თქვენი წარსული და სამომავლო თქვენი გეგმები თუ ემთხვეოდა ერთმანეთს, ამიტომ კი თქვენ გადასული ხართ უკვე ტრანსფორმაციაში და ეს არის თქვენი გარდასახვა. ეს ასე უნდა მოხდარიყო, მეგობრებო. ყველაფერი თქვენი წარსული დასრულებულია, ამიტომ აღარ იფიქროთ ამ ყველაფერზე და იფიქრეთ მომავალზე, იფიქრეთ აწი უკვე კარგზე და ერთი სიტყვით მაინც ვკითხოთ. ერთი სიტყვით ვკითხოთ, მეგობრებო. აი ერთი კარტი კარგზე და ერთი სიტყვით მაინც ვკითხოთ. ერთი სიტყვით ვკითხოთ, მეგობრებო. აი ერთი კარტი. არავის არ უთხრათ. მეგობრებო, აი უბრალოდ უნდა მეთქვა. თქვენ გადადიხართ ცხოვრების გაუმჯობესებაზე, თუ კი ვინმეს აი მეგობრებო, აი რა ვქნა ჭედას, გეუბნებით ძლივს შემოვედი TikTok-ზე ამ საღამოს. და კარტი გეუბნებათ რომ ეხლა რაც დაიწყება თქვენ ცხოვრებაში, არავის არ უთხრათ. თუ ბავშველოდებოდით, ეს იქნება ანუ დაფეხმძიმება. თუ სამომავლო ცხოვრების გაუმჯობესება გინდოდათ, აი ვის რა გინდოდათ, მეგობრებო, თქვენს გულში ჩაიხედეთ, თქვენს გონებაში ჩაიხედეთ და ხმამაღლა არ თქვათ. ხმამაღლა არ თქვათ, მეგობრებო, ფოთლებსაც ყურები აქვს, კედლებსაც ყურები აქვს. არაფერი არ თქვათ არავისთან, მეგობრებო, რაც ეხლა დაიწყება თქვენ ცხოვრებაში. აი დღეიდან რაც თქვენ ცხოვრებაში შემოვა, არავისთან არაფერი კრინტი არ დაძრათ. აი თუნდაც ამ წუთიდან. всё. ეს უნდა იყოს საიდუმლო. ეს ყველაფერი რაც ეხლა თქვენ ცხოვრებაში დაიწყება, ან უკვე დაიწყო, აი ამ წუთიდან არავისთან არაფერი არ თქვათ, მეგობრებო. აი ამ წამიდან, ამ წუთიდან. მედია ხვდებით, რასაც ამბობ. ხო, ამიტომ ეს არის მოსალოცი ამბავი და მე მინდა რომ მთელი გულით და მთელი არსებით მოგილოცოთ ყველას აი იმ ჯოჯოხეთის დასასრული, რაც დამთავრდა თქვენში უკვე, თქვენ ცხოვრებაში. ტრანსფორმაციაა თქვენ ცხოვრებაში, ჩემო ძვირფასებო. ხო, ასე რომ მოსალოცი ამბავია ნამდვილად. ეს არის გააზრებული, ეს არის ტრანსფორმაცია, რომელშიც უკვე შეხვედით ეს თქვენი ნებასურვილით, მეგობრებო, არა ძალით, თქვენივე ნებასურვილით, თქვენ გააზრებულად, გათავისებულად და ეს უკვე გათვლილად ხდება თქვენ ცხოვრებაში, ამიტომ აღარ იქნება ისეთი რთული თქვენთვის ცხოვრება, როგორც აქ. მეგობრებო, კიდევ. მეგობრებო, ამოვარდა, ტრანსფორმაციაში ხართ, ჩემო ძვირფასებო. თქვენ ხართ ტრანსფორმაციაში და ეს არის ნამდვილად მოსალოცი. კი. ასე რომ არა უშავს. უფალს მადლობა და სამყაროს, რომ აი აქამდე მოხვედით, მეგობრებო. აწი არაფერზე აღარ ინერვიულობთ. აი ასე.
მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ვინც ახლა შემოგვიერთდით, მოგესალმებით ყველას, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით, უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს. მეგობრებო და სამყაროს და უფალს მადლობა, რომ ყოველი დღე თენდება ბედნიერად და ყოველი ღამე ღამდება მშვიდად. მარშხალებია გარეთ, მეგობრებო, აი ელოდეთ სასიხარულო ამბავს. ჩემთან არის, აი არ ვიცი, ესეც უფლის ნიშანია. გესმით? გესმით, მეგობრებო, იმედია გესმით. და ელოდეთ რაღაც ესეც სასწაულებს. კი ბატონო, მივესალმები. ხო, აი ზუსტად. შემთხვევით არაფერი ხდება, დამაჟრია, ლაგამაცივა ტაში. კარგით, მეგობრებო, მოდი ახლა მოდი ჩავიფიქროთ ადამიანი. ვინც გინდათ ის ჩაიფიქრეთ მეგობრებო. ვინ მეგობარი, გინდ მეზობელი, გინდ ნათესავი, დედმამიშვილი, შვილი თუ კი გყავთ ვინმეს ღმერთმა ბედნიერი და ჯანმრთელი გიმყოფოთ. ვინც გინდათ ის ჩაიფიქრეთ. თუნდაც დედამთილი. რატომაც არა მეგობრებო. რატომაც არა, მე მაგალითად დედამთილი ვარ უკვე. ხათაშორის ორჯერ დედამთილი ვარ და მე მგონი არ უნდა ვიყო ცუდი. თავს არ ვიქებ ახლა, მაგრამ ხო. ხო, ისმის, კი ბატონო, ისმის. ჩაიფიქრეთ ვინც გინდათ, მეგობრებო და დავიწყოთ ახლა. რა ხდება თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში? რა ენერგიებშია ის? ხო არ უნდა ეს ჩვენი ბაბაიაგა ცოცხი მოусვათ? თუ სჭირდება აქვეა მეგობრებო, აქვე გვაქვს. ხო. ხო, რა ვიცი, ზოგს ორი ყავდა, ზოგს ერთი ყავდა, ზოგს ის ორი ყავს ახლა, ზოგს ერთიც არ ყავს, ზოგს ორივე ყავს და ნუ რა ვიცი, რა ვიცი. ხო, მეგობრებო. მოკლედ, დავიწყოთ ახლა თქვენი პარტნიორი. თქვენი პარტნიორი. თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი, ვის პარტნიორი და ვის ადამიანი. რა ხდება მასთან? აბა, სიმპათიური მაიმუნი უნდა ჩავი ადამიანი, ვის პარტნიორი და ვის ადამიანი. რა ხდება მასთან? აბა, სიმპათიური მაიმუნი უნდა ჩავიფიქრო. არ მეგობრებო, ძალიან ჭედავს ჩემი ტელეფონი თუ ინტერნეტი არ. აი, მეგობრებო, რა ხდება მასთან? ნახეთ, მოდან რა კარტია? რა ხდება ადამიანთან? ხო, კარგი დედამთილი სანატრელი აწი. ამდვილად. ხო, მეგობრებო. თქვენი პარტნიორი ახლა ესეთ ენერგიებშია. თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. არ ვიცი, მაგრამ ამ ადამიანს აქვს გეგმაში, პერსპექტივაში სამომავლოდ ფიქრობს ხო, სიყვარულზე, რომელთანაც ექნება ესეთი, ეყოლება ესეთი პატარა საყვარელი, კიკინებიანი გოგონა და რომელიც ძალიან ემგავნება დედას. აი ამაზე ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. არ ვიცი, ახლა არ გამომიხტეთ აქ და არ დამცხოთ ახლა მეგობრებო. ხო. არ დამცხოთ ახლა, არ დამაყაროთ ახლა. ხო. მარშხალები არის გარეთ და მარშხალებზე კეთდება ზუსტად ესეთი ბავშვები. ცოცხმა ნახე რა უქნა? ხედავ მეგობრებო, ცოცხმა რა ქნა? გადმოვდები თუ არა? ეგრევე მეგობრებო იმოქმედა. ხო, ამ ადამიანს აქვს გეგმაში ბავშვის ყოლა, გაჩენა, შობადობა. კი. ამ ადამიანს დიდი ხანი აქვს ამაზე ფიქრი უკვე. ამაზე ფიქრობს კარგახანია მეგობრებო. კი, კიკინებიანი ნამდვილად კარგია. ხო, ძალიან ფიქრობს ამაზე, კი. თან დიდი ხანია ფიქრობს ამაზე მეგობრებო, კიდე. თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი, მისი ენერგიები ძალიან თავდაჯერებულია. ამ ადამიანმაც ნახეთ, თითქოს რაღაც დაასრულა.
ძალიან ცუდად იყო როგორც ჩანს, შეიძლება რაღაც ცუდი ჩაიფიქრა, ან ჩაიდინა ამ ადამიანმა, მეგობრებო, მაგრამ იმ ხრივ კი არა, რომ ეხლა თქვენ რაიმე გაწყენინათ, უბრალოდ შეიძლება ძალიან ცუდად იყო. ამ ცუდად ყოფნობაში ძალიან ბევრი იფიქრა. გააცნობიერა. შეიძლება ეჭვიც ეპარებოდა საკუთარ თავში, მაგრამ ნახეთ, მეგობრებო, ეხლა ამბობს, რომ დროა უკვე მოსული, რომ ანუ ისევ ვიზეიმო, ისევ ცეცხლი გავაჩაღო, ცეცხლი დაანთე, ეცადე? მოდი ამ მოედანზე ცეცხლი დავანთოთ, დეუსა. მეგობრებო, ხო, ამის დროა მოსულიო თან. დროის დაკარგვა აღარ უნდა თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანს, ასე რომ მარშხალები არის უკვე ტყამწუთასაც არის, კარგა ხანს გაგრძელდა მეგობრებო, ასე რომ ელოდეთ მისგან აი ზუსტად ამ ნაპერწკალს, აი ამისთვის. ხო, თან ამბობს რომ ამის დროა უკვე მოსულიო. ხო, რა ვქნათ? აგერ ხართ თქვენ და აგერა გერმანია ახლოს. რა ვიცი მეგობრებო, ვინამ ხო არ მიყივლა, იქნება რომელიმეს პარტნიორი გერმანელია, უცხოელია. ესეც არაა გამორიცხული. კიდევ მეგობრებო, აბა კიდევ. რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი? ხა? აი მეგობრებო, რას ფიქრობს? ხედავთ ხო? რასაც ფიქრობს? მეგობრებო, ქვემოდან ხედავთ ხო? მისი ჭირიმე თქვა, აი მეგობრებო. ხო. მეგობრებო. მისი ჭირიმე თქვა. მეგობრებო. აგერ ხართ თქვენ და აგერა სტადიონი. ხო. კი მომეცა გიტლერი ვითო. მორგანა. შენ ხურდაფულის დაბრუნება არ იცი? ხურდის დაბრუნება არ გასწავლეს, ვალის დაბრუნება, დაუბრუნო უნდა იგივე შენც. ხო. ხელი ხელჩაკიდებული კი. მოკლედ ამ ადამიანს მეგობრებო ძალიან უნდა ესე თქვენთან მოახლოება. აქამდე რა იყო არ ვიცი, მაგრამ ეხლა საუბრობს ძალიან ერთგულებაზე. სამართლიანობაზე, ნდობის მოპოვება უნდა თქვენთან და თავიდან უნდა დაწყება ყველაფრის. რა იყო მე არ ვიცი ახლა თქვენ შორის, მე აქ არ განვიხილავ, მაგრამ ამ ადამიანს ძალიან უნდა აღმოცენება. ხო. აღმოცენება უნდა მეგობრებო, პლადაროდიე ჟიზნიკი. უნდა. ძალიან უნდა. თავიდან დაწყება რაღაცის. ხო, მე არ ვიცი და ნარჩენი ამბავი, მაგრამ თავიდან დაწყება უნდა რაღაცის. ხო, მე არ ვიცი და ნარჩენი ამბავი, მაგრამ თავიდან დაწყება უნდა რაღაცის. ხო, მისი ენერგიები. აპატიეთ, მაგრამ ასე ჭედავს კი. ნუ რა ვქნა მეგობრებო. მაინტერესებს კიდევ მისი ენერგიები. მისი ენერგიები მეგობრებო, ჭედავს, მაგრამ ნუ რა ვქნა, ჩემო ფასებო. ესეა ეხა დამსხრეული. განადგურებული. ნაკუწებათა დარჩენილი მეგობრებო. თქვენს ურთიერთობაში ვიღაცამ ჩაყო ცხვირი. მოდი ესე ვიტყვი. სავაც ნოს ჩუჟი ძელა. ვიღაცამ ჩაყო თქვენს ურთიერთობაში ცხვირი და ამიტომ არ ხართ ახლა ერთად. ვიღაცამ კარგად ჩაყო მეგობრებო. თან ისეთმა ადამიანმა ჩაყო, ვისგანაც არ ელოდით. თქვენ იცით, არ იცით, ეს შეიძლება თქვენ არ იცით, მაგრამ ნიღაბი უკეთი ამ ადამიანს. ხო, იქნებ თქვენ არ იცით. ხო, ეს არის მისი მხრიდან. მისი მხრიდან ვიღაცამ კარგად იმუშავა ამ ყველაფერზე. კიდევ რა. მისი ენერგიები, თქვენი ჩაფიქრებული პარტნიორის ენერგიები. ხო,
აგერ 2 და აგერ მესამე. ვიღაცამ ჩაყო ხელი. კი. კიდევ დაამსხვრია თქვენი ბედნიერება. კიდევ ამიტომ ჩემო ძვირფასებო ხო ერთ დღეს დაამსხვრია თქვენი ბედნიერება. ხო ძალიან დიდი სიყვარული გქონდათ, ძალიან კარგი ურთიერთობა გქონდათ. ეს დასაწყისი იყო თუ რა იყო, არ ვიცი, მაგრამ კარგად იყავით და ერთ დღესაც ხო. შემდეგ ეხლა როგორაა მეგობრებო? ეხლა მოგონებებშია თქვენი პარტნიორი? ხა, მაიმუნივით ლამაზი, მაიმუნივით სიმპათიური, მაიმუნივით მოწყენილი, ეხლა ესე ზის და ტრივოგა აქვს, როიტყვიან განგაში აქვს მეგობრებო, ეხლა ატეხილი საკუთარ თავთან რა ძალიან ცუდ სიტუაციაშია. თუმცა ნახეთ, ამ ადამიანს უნდა თქვენთან ცხოვრების ბოლომდე სიყვარული. ბატონო, მეგობრებო, მაგრამ ძალიან დიდი გეუბნები თქვენ შორის რაღაც მოხდა. თქვენ შორის მოხდა ის რაღაც, რამაც გამოიწვია კონფლიქტი. მეგობრებო, ნახეთ, ახლა ერთი წუთით. თქვენ შორის მოხდა რაღაც, რამაც გამოიწვია კონფლიქტი. შეიძლება იყოს მაგიებით, შეიძლება იყოს ადამიანების ჩაღება, რომელშიც ხო, მაგიები მეგობრებო, ეს ჩემთვის ახლა მაგიების პრიჩინად სტრადანი. ნახეთ, აქ ფუტია აზდის, აი ზუსტად ის ნივთები ალაგია. ნიდაბრა ჟელაძელნას არაკეთილის მსურველებმა, ესეც გააკეთეს ალბათ მაგიებსაც მიმართეს მეგობრებო. და ამიტომ ეხლა თქვენს შორის არის კრული როიტყვიან გაუგებრობა უბრალოდ. ყოველ შემთხვევაში მის ცხოვრებაში არის გაუგებრობა, ამიტომ მოხდა თქვენი ურთიერთობის დაშლა, თუმცა იცოდეთ, გარწმუნებთ 1000%-ით მეგობრებო, რომ ამ ადამიანს სიყვარული აქვს. მე ახლა არ ვიცი თქვენ რამდენად გჯერავს ეს და თქვენთვის მისაღებია, მაგრამ აბატონო ამიტომ ელოდეთ ამ ადამიანიდან გაკვირვებას. ეხლაც ამარშხალები ჩემო ძვირფასებო, იმედია გესმით, რამდენხანს გაგრძელდა და ეს ადამიანი მანამ არ მიაღწევს თავისას თქვენთან, თავს არ დაგანებებთ. ხა, ესეც ტრანსფორმაციაში იმყოფება. მეგობრებო, თქვენი კარტები. რაც თქვენთან ამოვიდა. ეს ადამიანის ტრანსფორმაციაშია ჩემო ძვირფასებო, ასე რომ ელოდეთ მისგან დიდ სიყვარულს. მე არ ვიცი ხა რამდენად მისაღებია თქვენთვის, მაგრამ თვითონ ასე ამბობს კი. ამიტომ დედა ჩემო ძვირფასებო გადადგეს იტალია, არ ვიცი თქვენი, მაგრამ მე უკვე ჩემზე უკვე მოქმედებს ჩემ ხეროებზე. გესმით ხო? მე მგონი ახალი წელი დადგა აქ ნაადრევად. ხო, აი ესე შემაწუხებლად თქვენი პარტნიორი შემოგიტებთ ჩემო ძვირფასებო, ასე რომ იყავით მზად. ხო, თავიდან სასიამოვნო იქნება, მაგრამ მე იმდეს გააგრძელებს, მეგობრებო, თქვენ რომ უარსებთ, იმდეს გააგრძელებს, რომ მე უკვე შეგაწუხებთ, აღარ მინდა ვეტყვით. ხო. წევდა და აღარ მოვდაო, ხო. ვინ იცის? წევდა და აღარ მოვდაო, ხო. ვინ იცის? მოლაპარაკებით. ხო, ასე მოლაპარაკებებით თქვენი პარტნიორი, ან დაგირეკავთ, მეგობრებო. და რაღაცას შემოგთავაზებთ, მოილაპარაკებთ. და დათქვამთ შეხვედრას. ხო, მეგობრებო. ჯერ დაგირეკავთ და დაგითანხმებთ შეხვედრაზე. კი, ჩემო მეგობრებო, მეგობრებო. ვისთან დარეკავს და ვისთან კონკრეტულად გამოვა კონტაქტზე. რა ვქნახა, აი მარშხალები აგერცა. მეგობრებო, ასე გამოიქცევა ამდენი ამხელა განშორების მერე ეს ადამიანი. ძალიან ბევრი იფიქრა ამ სიტუაციაზე, ასე რომ, რა ვქნათ? ვიცი, რა ვიცი, მეგობრებო, მე რა ვიცი. მე ნუ დამაბრალებთ, მე არ ვიცი. ვინ კონკრეტულად წერილს მიიღებთ, ვინ ზარს მიიღებთ,
ვინ დაგირეკავთ, ვინ წერილობით შეთანხმდებით, ვინ ზარით შეთანხმდებით, ვინ საუბრით შეთანხმდებით, მეგობრებო, არ გამლახოთ ამის გამო მე. ხო, სტუდია არ დამატოვებინოთ. ხო და რა ვიცი ჩემო ძვირფასებო, ასე რომ ბევრი თქვენთაგანი ასე გაიქცევა, ბევრი თქვენთაგანი ჩაფიქრებული ადამიანი ასე გამოიქცევა. გაიქცევით და გამოიქცევით. გაიქცევით, გამოიქცევით. ესე იქნებით მეგობრებო. თამარის არ იყოს. მე არ გამლახოთ თხრის ბოლოს. მე არ გამლახოთ თხრის ბოლოს. ხო. ასე რომ ასე იქნება მაი ამბავი კი. მეგობრებო, ასე რომ ელოდეთ. ელოდეთ თქვენს პარტნიორს, ჩემო მეგობრებო, ვინ პარტნიორს და ვინ მეზობელს და ვინ მეგობარს. კარც ვერ ვუშვებ ხელს, მეგობრებო. ხელს ვერ ვუშვებ, გადავჭეხავ ამოდის, გადავჭეხავ დავდებ მეთქინ, გადავაბრუნებ ასე. არაფრით არ დაგანებებს თავს, მეგობრებო, იცოდეთ, აი რაც მე მჭირს ახლა. ეს მარშხალები ხო არ ღარ დამთავრდა, ხა ძალიან მაღიზიანებს. ზედმეტი არაფერი ვარ გახო, იცით? ხო. აი ისაა ზუსტად. ზედმეტი რო არაფერი ვარ. ცოცხლის გადმოდებამ აქეთ ძალიან უშველა თქვენს პარტნიორს. ასე რომ მეგობრებო, ხო, ეხლა ნახოთ. ეხლა ნახოთ ჩემო ძვირფასებო. მისი ენერგიები იყო ესეთი. ბატონო. არსად არ მეჩქარება, უბრალოდ გვაცადოს ინტერნეტმა და თქვენმა მოულოდნელად ელოდეთ, მეგობრებო, არ იფიქროთ, რომ დაგთმოთ უბრალოდ. შოკის მომგვრელად მოვა, 2 რიცხვში, 2 ვადაში. ამ ადამიანს უკვე გაორება აქვს. ხო, მეგობრებო. კარგ ამბებს, კარგ საქციელებს ელოდეთ მისგან. განხორციელება, მეგობრები, იდეების განხორციელება. ამ ადამიანს იდეაში აქვს თქვენთან მოულოდნელად ესე დაგიზვანოკოთ, კრი და კარებს გააღებთ, ან გლაზოგში გაიხედათ ესე და აინახავთ ამ თქვენ პარტნიორს. ესე გლაზოგში რო გავიხედო, მე კარებს არ გავაღებ. ხო, აი ესე მეგობრებო. ხო. კი, ესეთი გეგმა აქვს თქვენს პარტნიორს. კარგით. მოდი, ახლა ასე წავიკითხავ კარტებს, არ გადმოვაბრუნებ მეგობრებო და იყოს ესე სწორ ფორმაში, ნახოთ კიდევ რას გვეტყვის. თქვენი პარტნიორი, მისი იდეები. მოდი ესე დავარქვათ დღევანდელ ჩვენს საჯარო ლაივის პარტნიორის იდეა. დღევანდელი ჩვენი ლაივის თემა არის პარტნიორის იდეა. დავწეროთ, თორე დამავიწყდება. პარტნიორის იდეები. იდეები, სურვილები, თუნდაც. სურვილები. აი, ასე მეგობრებო. მესამე პირზე დღეს არა. მოდი ხვალ გავშალოთ მესამე პირებზე. გავშალოთ მესამე პირებზე. იქ რა ხდება და თქვენთან რა მოხდება? ესეთი რამე გავშალოთ ხვალ. მოდი მაგიც დავწერო, რომ არ დამავიწყდეს. ის არ გავარკვიოთ ჩვენ ვართ პირველი თუ ჩვენ ვართ მესამე. მესამე პირები, ანუ თქვენ მიხვდებით ვინ რომელი ხართ მეგობრებო. თქვენთვის მესამე პირები. მესამე პირები, ანუ თქვენ მიხვდებით ვინ რომელი ხართ მეგობრებო. თქვენთვის მესამე პირები. ხო. მოკლედ დავიწყოთ. ჩემო ძვირფასებო, ძალიან ჭედას ტელეფონი და უკვე გამაბრაზა ძალიან. ზოგი ქალი არის ქორწინებაში. ნედი და ეხლა არ ვაკვირდები, რასთან დაკავშირებით დაწერე. კარგით. ხვალე ხო, მეგობრებო, თქვენი პარტნიორის იდეები.
აი, ნახეთ რა ხდება ეხლა მასთან. აი, მეგობრებო, აი წეღან რაც თქვით. ხელია თქვენს ურთიერთობაში ჩარეული და მის ცხოვრებაში უფრო მისი მხრიდან, მეგობრებო. ამ ადამიანს ძალიან ბევრი ღამის უძილობა აქვს, შეიძლება ღამე არ ძინავდეს. ძალიან ბევრ ბრძოლებშია, შინაგან ბრძოლებში, შინაგან კონფლიქტებში, შეიძლება ისედაც კონფლიქტობს, მეგობრებო, საკუთარ თავსაც შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს. ამაზე ძალიან მუშაობდეს, მაგრამ ნუ ეს ჩარევები არის, ეს ნეგატივი არის მის ცხოვრებაში, მეგობრებო. კი აი მეგობრებო, ნახეთ რაზეა ნეგატივი. ნახეთ რაზეა ნეგატივი, მეგობრებო. ნახეთ რაზეა ნეგატივი. ამაზე მუშაობენ მოკლედ. ამაზე მუშაობენ მოკლედ, მეგობრებო. ასე რომ. ეს ადამიანი მაინც ფიქრობს სიყვარულზე, მაინც ფიქრობს ამ ურთიერთობის განახლებაზე. ამ მეგობრობის გაგრძელებაზე, შემოთავაზებაზე, უნდა რომ შემოგთავაზოთ რაღაც, აი ეს შემოთავაზებები დასტაშიც იყო, ჩემო ძვირფასებო. აი ნახეთ, უბრალოდ ნახეთ როგორი კარტები ამოდის. აი მეგობრებო, როგორი კარტები ამოდის. თქვენი სიყვარული, შემოთავაზება, ეს ადამიანი მოქმედებაში უკვე არის, ასე რომ მარშხალებით ყვილად არ მოგიძღვენით აქ მე და აგერ ვარსკვლავებიც კიდე, მეგობრებო, ასე რომ ეს ადამიანი უკან არ დაიხევს, არაფერზე იცოდეთ. აუცილებლად ელოდეთ მისგან უკვე სერიოზულ ნაბიჯებს. აუცილებლად ელოდეთ, მეგობრებო. კარგით. კიდევ რას გვეტყვის თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი? ერთი მოვარო აქ მე ეს კარგად. კიდევ რას გვეტყვის თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი? რა მინდა? ფიქრობს, მეგობრებო. ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. ძალიან ცუდათაა ეხლა. აი მეგობრებო, ელოდეთ მისგან რაღაც სასიხარულო ამბავს, ან ელოდეთ მის შესახებ რაღაც კარგ ამბავს. ამ ადამიანს თუ კი ქონდა რაიმე უყურეთ ახლა რა ხდება ჩემო ძვირფასებო. მე ახლა აქ იმას არ დავიწყებ, სამკუთხედში ხართ, ხუთკუთხედში ხართ, რაში ხართ, მე ახლა ამის განხილვას აქ არ დავიწყებ. ახლა მე ვიტყვი ჩემს სათქმელს. და ყველამ მიიღეთ, აიღეთ თქვენი სიტუაცია მოერგეთ. ამ ადამიანს, ეს ადამიანი თუ კი იმყოფება ქორწინებაში, იქ აქვს ამ ადამიანს რაღაც გადასაჭრელი. ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობა, ეს შეიძლება იყოს რაღაცის დატოვება, ეს შეიძლება იყოს სამსახურეობრივი მოვალეობა, ეს შეიძლება იყოს მშობლები. აი რაღაც ისეთი პრობლემა აქვს, რასაც ეხლა აგვარებს, მეგობრებო. ეს მისთვის ძალიან რთული გზა. ეს არის მისი ტრანსფორმაცია, ეს არის მისი გადაწყვეტილება, მისი გადასაწყვეტი, რომ ამ წუმყედან გამოვიდეს, იქ დაასრულოს, ნახეთ უბრალოდ კარტები როგორ საუბრობენ, იქ ყველაფერი დაასრულოს და ეს დასასრული თქვენთან მოსასვლელი ახალი გზებია. ამ სიყვარულის დაწყება, მეგობრებო. ჩემო ძვირფასებო, მე რამდენე გაშლა მეორდება სულ. შეგიძლია არ მომისმინო? ასკროლე. არც მომიწვევია არავინ აქ ძალდატანებით და არც ვარავის ვაკავებ აქ მე. ასე რომ შეგიძლიათ აპატიეთ, მაგრამ გაიხუროთ კარები. ხო, ნუ რა ვიცი, მე თუ არასწორად გავიგე, მე მომიტევე. ხო, რა ვიცი. თქვენი გადასაწყვეტია, ჩემო ძვირფასებო, უბრალოდ რასაც ამბობს კარტები, მეორდება თუ არ მეორდება, თქვენს თვალწინ ვიღებ, მეგობრებო, ასე რომ თუ კი რაიმე არასწორად მივიღე და გავიგე, მე მაპატიეთ. კარგით, გავაგრძელებ ახლა. ხო, სხვათა შორის მე ბოდიშის მოხდა ჩემი ძლია, ამის არც მცხვენია და არც მერიდება, ჩემო ძვირფასებო, ეს არ მეთაკილებაა. კარგით, ახლა გავაგრძელოთ. ხო, ამ ადამიანს მოკლედ უნდა ამ ურთიერთობაში დაბრუნება, ამაზე ფიქრობს, ეს არის ტრანსფორმაცია, ორივე გადიხართ ტრანსფორმაციას და ზოგადად ურთიერთობაში არის ტრანსფორმაცია და ამ ადამიანს გადაწყვეტილი აქვს ამ ტრანსფორმაციის შემდეგ გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ აი ეს რთული სიტუაცია, და ამ ადამიანს გადაწყვეტილი აქვს ამ ტრანსფორმაციის შემდეგ გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ აი ეს რთული სიტუაცია, ეს გაუგებრობა, ეს